So now we are on the biggest graveyard in the world, but there are no graves, only ashes. Ეს მუზეუმი, რომელიც 100,000-ით დახოცილი ადამიანის ფერფლით არის დაფარული, დღეს 91 ზლოტად შეგიძლიათ მოინახულოთ. თუმცა მეორე მსოფლიო ომის დროს აქ ჩამოსვლა საკუთარი ნებით არავინ ირჩევდა. ამ ადგილას ჩამოყვანილი ადამიანები ალბათ არ ფიქრობდნენ, რომ მათი სახელები ასე გაქრებოდა და 75 წლის შემდეგაც არ იქნებოდა შესაძლებელი მათი არსებობის დადასტურება. All those people who are here selected for death were not registered, so that's a problem for us now to collect the names of those people because they just died without any registration, without any signs, without any traces. 1939 წელს პოლონეთში ამ ადგილას იყო ქალაქი ოსვენციმი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტური გერმანიის არმიამ დაიპყრო და ქალაქს აუშვიცი დაარქვეს. SS-ის მეთაურის ჰაინრიხ ჰიმლერის განკარგულებით აქ აშენდა ნაცისტური რაიხის ყველაზე დიდი საკონცენტრაციო და სიკვდილის ბანაკი. ბანაკი იყო კარგად ორგანიზებული მექანიზმი შენობების მთელი კომპლექსით, რომელიც დაახლოებით 40 სიკვდილის კამერას შეიცავდა. ბანაკის ტერიტორიაზე განლაგებული შენობები ათასობით ადამიანს იტევდა და მალევე იქცეოდა მათი სამუდამო განსასვენებელ ადგილად. ბატიმრებს ბოლოს უღებდა იძულებითი შრომისგან გამოფიტვა, ავადმყოფობები, შიმშილი. მაგრამ აუშვიცმა ისტორიაში ავად სახსენებელი რეპუტაცია დაიმკვიდრა პირველ რიგში იმით, რომ აქ გამიზნულად წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით მასობრივად ჟლეტდნენ ბატიმრებს, ძირითადად ებრაელებს. აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკი სამი ნაწილისგან შედგებოდა. ყველაზე საზარელი რეპუტაცია ჰქონდა აუშვიც ორ ბირკენაუს, რომლის მშენებლობა 1941 წელს დაიწყეს და რომლის მთავარი ფუნქცია იყო პატიმრების ინდუსტრიული წესით მასობრივი განადგურება. ისტორიკოსების თანახმად აუშვიცი თავიდან პოლიტიკური პატიმრებისთვის იყო განკუთვნილი, მაგრამ ის მალე გახდა მსოფლიო ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მასობრივი მკვლელობის ადგილი. აუშვიცის გარდა ნაცისტურ გერმანიას საკონცენტრაციო ბანაკების ფართო ქსელი ჰქონდა როგორც გერმანიაში, ისე მის მიერ დაპყრობილი ქვეყნების ტერიტორიებზე. მაგრამ აუშვიცი იყო ბანაკი, რომელმაც ყველაზე მეტი, 1 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მათი უდიდესი ნაწილი 900,000-ზე მეტი ებრაელები იყვნენ. აუშვიცის სახელი ნაცისტების მიერ კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულის ერთ-ერთ განსახიერებად და გამორჩეულ სიმბოლოდ იქცა. მთლიანობაში ნაცისტების მიერ ებრაელების გენოციდს, ჰოლოკოსტს, 6 მილიონამდე ადამიანი ემსხვერპლა. მათი 1/6 აუშვიცში გაუჩინარდა. აუშვიცში პატიმრები მთელი ევროპიდან მატარებლებით ჩახავდათ. Mówimy tutaj oczywiście o tych transportach, czy to z Terezina, czy to z Mechelen w Belgii, czy z Drancy we Francji, czy z Berlina, z Wiednia, z obozu Westerbork w Niderlandach. Oczywiście to jest punkt wyjścia, bo wiadomo, że na tych listach nie ma informacji, żadnych informacji, co się z tymi ludźmi stało. Wiemy oczywiście, że zostali przywiezieni. Zostali przywiezieni, ponieważ są na
tych listach ich nazwiska wyszczególnione. Ale tu, na miejscu, już nie odnotowywano, żadnych informacji nie wpisywano o ich dalszym losie. I dlatego ważne jest to, żeby właśnie we współpracy z repozytorium cyfrowym porównać te informacje z tych list z informacjami z innych dokumentów, jakie się zachowały. Atasras ormuzda hutizlis odzdašuit januars Auschwitz sabjota jarib maigres da atasobit tqve gaatavisubles. Sigdulis banakshi shetsqda ebraelebis masobrivi khotsva da matse samedicino eksperimentebis chatareba. Tumsa dghemde ar shetsqetila mtsdeloba dadgindes im adamianebis vinaoba romebits natsistebis avadmqopul ideologias sheetsirnen.